დარე ხარისხის შინაარსი, ასე უწოდეს საქართველოს პრემიერმინისტრის შესახებ ვიდეო მასალას, რომელიც სოციალურ ქსელ ტიკ-ტოკზე იტვირთება. ივანიშვილების შემდეგ ამ პლატფორმაზე ღარიბაშვილიც გამოჩნდა. ტიკ-ტოკის იმ გვერდის რეკლამირებით, სადაც ღარიბაშვილის ვიდეოები იდება, დაკავდა Facebook გვერდი, რომელიც ზოგიერთი ცნობით მთავრობის ადმინისტრაციიდან იმართება. სოფლიო დემოკრატი ლიდერები ამ პლატფორმას ხალხთან კომუნიკაციისთვის წარმატებით იყენებენ. არის მეორე კატეგორია, მაგალითად კადიროვი. ეკონომიკის უპრეცედენტო ზრდის შესახებ TikTok-ზე არ გვიყვება, მაგრამ ამ პოპულარულ პლატფორმაზე ატვირთული მოკლე ვიდეო კლიპებით მასზე ბევრ ამეს გვეუბნება. ფორმულას ინფორმაციით ეს პროფაილი პირადად ღარიბაშვილს არ ეკუთვნის, მაგრამ ის მთავრობის ადმინისტრაციიდან იმართება. ისევე როგორც ეს Facebook გვერდი, სადაც რამდენიმე დღის წინ პრემიერის TikTok-ს არეკლამებდნენ და მომხმარებლებს მის დალაიქებას თხოვდნენ. შესაძ საუბრობ პრემიერმინისტრის მიერ გაწეული ხარჯებზე, უნდა გაგვახსენდეს, რომ 2022 წლის მხოლოდ ერთ თვეში მან 18000 ლარი გადაიხადა, რათა მისი Facebook გვერდი დაესპონსორებინა, რათა მოქალაქეებს ის მოეწონებინათ. ივანიშვილის პარტიაში კახა კალაძე, როგორც ჩანს, ერთადერთი არაა, ვინც საკუთარი თავის პიარში ბიუჯეტიდან კოლოსალურ თანხას ხარჯავს. ირკვევა, რომ თბილისის მერს არც პრემიერმინისტრი ჩამოუვარდება. მან ბოლო 2 წელიწადში რეკლამაში 420000 ლარი დახარჯა. არიშურებს თანხებს დღესასწაულების მილოცვისთვის, მაგალითად მხოლოდ ახალი წლის მილოცვა 2000 დოლარზე მეტი დაუჯდა 2022 წლის ბოლოს. ამავე დროს ის ასობით დოლარს ხარჯავს მაგალითად უკრაინისადმი არამეგობრული განცხადებების დასპონსორებაში, ხუჩა კვარაცხელიასთან გადაღებული ფოტოების დასპონსორებაში, სამაგიეროდ დაახლოებით საშუალოდ 100 დოლარი იხარჯება სახელმწიფო მნიშვნელობის, ასე ვთქვათ, საკითხების გაშუქებაში და დასპონსორებაში მის Facebook გვერდზე. სასტიკი თრეშია, სასტიკესი. პრემიერი მზრუნველის იმიჯით, ხალხთან ახლოს, როგორც პატრიოტი ლიდერი და ვითომ დიდი იუმორის პატრონი, როგორ პოზიციონირებს ან ურჩევენ, რომ ასეთი იყოს ღარიბაშვილის სოციალურ ქსელში. ევროკომისარმა გაგიმარჯოს. TikTok-ზე საკონტაქტო ინფორმაცია მითითებული არ არის. არერთი მცდელობის მიუხედავად ვერ გავიგეთ, ვინ არის ადმინისტრატორი, რა მიზნით გაკეთდა, ვისგან იღებენ დასაქმებული პირები ხელფას და ასე შემდეგ. მაგრამ რთული გამოსაცნობი არ არის, ვისგან ფინანსდებიან ეს და სხვა პლატფორმები, საიდანაც ქართული ოსნების პროპაგანდისტული მესიჯები ვრცელდება. ქვეყანა, რომელიც დაქცეულია, რომელშიც კრიმინალი ყვავის, აი აქ შენ კრიმინალის რომანტიზება შეუწყვეტ და ვითომ მაგარი ბიჭის ფსევდო იმიჯი შექმნა ქსელში, ფიქრობ, რომ სუმცი არაფრის მომტანია და თუ რამის მომტანია, მხოლოდ ნეგატივის. ფილოს ღარიბაშვილმა მოირგოს ეს მანერები, გამოჩნდეს როგორც მაგარი ბიჭი, cool ბიჭი. უგემოვნო და უშინაარსო ასეთი შეფასება, რომელსაც ფორმულას რესპონდენტები პრემიერის ვიდეოებთან დაკავშირებით აკეთებენ. ამ განსხვავებას ეს არის არა ორიგინალური მცდელობა პიარის წარმოებისა, სადაც პრემიერი ჩდება ლიდერი, ძლევამოსილი, ძლიერი, უნარიანი, რომელსაც კარგად გამოსდის კალათბურთელობაც, სროლელობაც, ურთიერთობებიც და ასე შემდეგ, არამედ რაღაცა ერთგვარად გამოდის თავის პაროდიის რანგში. პრემიერის TikTok კონტენტი, ერთგვარი ილუსტრაცია პრემიერის თუ როგორ იყენებს და ერგება ის ახალ შესაძლებლობებს. TikTok-ი, რომელსაც მსოფლიოში დიდი აუდიტორია ყავს, მთავრობის მეთაურს შეეძლო ბევრი მიზნებისთვის გამოიყენებინა, მაგალითად პირდაპირ ეთერში ეპასუხა ამომრჩევლების კითხვებისთვის. რა თქმა უნდა, კონტენტი, რომელზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, არ ამგონია რომ იყოს რელევანტური ქვეყნის პირველი პირისთვის. თუ შეცდომად შეიძლება რომ ჩაითვალო, შეცდომა არის კონკრეტული სამსახურის და უკეთეს იქნება თუ ამ ყველაფერს გამოასწორებენ. ახლა კითვალი გადავავლოთ, როგორ იყენებს ყველაზე მოთხოვნად სოციალურ ქსელს რამდენიმე ქვეყნის ლიდერი, მაგალითად საფრანგეთის პრეზიდენტს TikTok-ზე 4 მილიონი გამომწერი ყავს. მისი გვერდი მრავალფეროვანია. მაკრონის გვერდზე ბევრ გასართობ ვიდეოს ნახავთ, თუმცა უმეტესწილად საქმიანია. ის ხშირად პასუხობს მოქალაქეების კითხვებს. წარმატებით იყენებს TikTok-ის ქსელს მაია სანდუც, მოლდოვის პრეზიდენტს 76000-ზე მეტი გამომწერი ყავს. მის გვერდზე ხშირად შეხვდებით ვიდეო კოლაჟებს, სადაც მაია სანდუ მსოფლიოს წამყვან ლიდერებს ხვდება.